განვითარება. ესტაფეტური შეჯიბრი საქართველოში იმაში საქართველოდან და მსოფლიოს სხვა ქვეყნებიდან 16 გუნდი მონაწილეობდა. ისინი ერთმანეთს ექსტრემალური სპორტის ოთხ კომბინაციაში შეეჯიბრნენ: კაიაკით დაშვებაში, გზაზე ცოცვაში, სამთო ველოსპორტში და სამთო სირბილში. ღონისძიება სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით ჩატარდა. პირველი საერთაშორისო ტურნირი ექსტრემალურ ოთხ ჭიდში და ჩვენ ყველა ვართ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ასეთი ღონისძიება გაიმართა პირველად საქართველოში. მე ვიმედოვნებ, რომ ეს ტურნირი ძალიან, ასე ვთქვათ, წარუმატებლობითი გახდება უკვე მომავალში, ბევრად უფრო წარუმატებლობითი. დღეს თუ 7 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, მომავალსაც მინდა რომ 27 ქვეყანა იყოს. ძალიან მომეწონა ეს შეჯიბრი, ძალიან კარგად იყო ორგანიზებული. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ყველა ორგანიზატორს. ბევრი რამე ჩადეს ამ შეჯიბრში და მოხარული ვარ, რომ ჩვენმა გუნდმა გაიმარჯვა და ამ ხელა პრიზები მივიღეთ. რუსთავის საერთაშორისო აეროდრომზე წრიულ რბოლაში საქართველოს ჩემპიონატის მეოთხე ეტაპი.